მსუბუქი სალათის დროა. რისი სალათია? მსუბუქი არ არის საკმაოდ აქ სალათი. რისი სალათია? ვერმიშელის. ჩვენ დაგვჭირდება ოხრა ხუშია თუ კინძია? ორივე. მაკარონიც უნდა? კი. მოდი, მომეხმარე. რა გიდე ყველაფერი წინ? რა გიდე ყველაფერი წინ? ესე იგი, მაკარონს უკვე მოხარშულს ვტრით ჯამში. ტკბილი სიმინდი. რატომ მიყვარს ეს სალათი? იმიტომ რომ კეთდება პირველ რიგში მარტივად, არის საკმაოდ ნოყიერი, სადილზეც, როგორც სადილი გამოდგება მშვენივრად. ყველაფერს ვყრით ერთ ჯამში. აქვს მაქვს ქინძი და მეორეს რა ქვია? ოხრახუში. ქინძს რო გავს ოხრახუში. ეს შენ. ო, მადლობა. ცოტა დამიტოვე. არ შემარგო რამე. ეს არის ლიმნიანი წყალი. ყველაზე მაგარი რაღაცა ზაფხულში რაც შეიძლება მოიგო. დანასთან არ ვმეგობრობ. ზოგადად საჭმელთან არ ვმეგობრობ. მაგრამ სალათები გიყვარს და ჩემზე კარგად გამოგდის. არა, სალათები მიყვარს და მიყვარს დესერტები. სალათები და დესერტები. სალათები და დესერტები. საჭმელი ღვინის დესერტი გინდა გავაკეთო მერე? კი. ერთი ბოთლი წითელი ღვინო მიდის. მშვენიერი. ოღონდ ბავშვებს არ ვაჭამოთ, ხო? ერთი გაკეთების დროს რო მე არ შევჭამ შენი იყოს. ორი ბოთლი ღვინო. ორი ბოთლი ღვინო. ერთი საღამოსთვის, ერთი კერძისთვის. მე რა გავაკეთო მითხარი? შენ? მიყურე. ესე? ვისაც გიყვართ ბულგარული, მე ძალიან არ მიყვარს ბულგარული. შეგიძლიათ დაამატოთ. წინასწარ ბულგარეთს ვაცხადებთ, რომ ბულგარეთთან კავშირში არანაირი არ ვარ. იგივისგან განსხვავებით გრამებით არ ვზომავ. რაც უფრო მეტად მიყვარს უკეთებ ბევრს, რაც არ მიყვარს არ უკეთებ საერთოდ. ბოდიში გაწყვეტინებ. თმა არ მცვივა. არც ქუდის თავი არა გვაქვს ეხლა. არც ქუდის ნერვები არა. სადაც ჩემ წვერს იტანთ. აჰა. ბავშვებო! ხო, აი ამ ბავშვებმა შეჭამეს ზუსტად მთელი ზეთისხილი რაც უნდოდა მაგას. ხო, ზეთისხილი ნამდვილად უხდება, მაგრამ ამით დგებიან მაცივართან, თვითონ იღებენ და არა ხო? არა ხო? კარგი. ვამატებთ ოდნავ მარილს, იმიტომ რომ მე ვხარშავ, ცხადია, მარილიან წყალში და უკვე მარილიანია. ნიორი ხო არ უნდა? გინდა ხმელი ნიორი შეგვიძლია უხდე. ხმელი ნიორი მოუხდება ნამდვილად. კი. და ცოტა პილპილი შენი ხატრით. წიწაკა პილპილი რამე გემრიელობა რო ცოტა. ხო? სიმინდის ჭამაში ალბათ დედიკო ხო? ჩემო მზე. ესეც? აიღე თუ გინდა. ვამატებთ ზეითუნის ზეთს. არ დავინანოთ, უხდება. სასარგებლოც არის. ვამატებთ სიმინდს. აქ არის დაახლოებით ნახევარი ქილა დამიდოგივი. მამეც ეხლა თბილა ხო არ მთლიანი დაენანა ალბათ. არ ვიცი, მთლიანიც მოუხდება. ბევრი ჭამა არ ვარგა. ბატონო? მე მეუბნები? სრული პასუხისგებლობით შენს 45 კილოს. ძალიან გემრიელია, მაგრამ მე ძალიან მიყვარს ნაშარაფი. აბა მოდი შენ დაასკი ნაშარაფი დედიკო, მოდი. ვიცი მერე. ო. ყოჩა. უყურე შენ. აი ეშლიმაც დაასხას რომ მონაწილეობა უნდა. აი ეგრე, მაგრები ხართ. ძალიან მაგრები ხართ. საკმარისია. ამას გაცლიმ. ჩვენი სალათი მზად არის. ეს ჩემია, თქვენ მამიკო გაგიკეთებთ სადილს. ნახვამდის..